მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო, თქვენთვის საყვარელი ტარო. ასე თემაზე. გაურკვევლობაში მყოფებით, რა იქნება, როდის იქნება, რა მოხდება, როგორ მოხდება. ორი თვის პროგნოზი ტაროსაგან. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. ექსპოზიცია, რომ ნახოთ რა პასუხი აქვს თქვენთვის ტაროს, ოშოძენ ტაროს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. პირველი, თქვენ ეხლა, თქვენი მდგომარეობა, როგორ ხედავთ. მეორე, თქვენი სურვილები და თქვენი პოტენციალი, ანუ ენერგიები ამ სურვილების ასასრულებლად. რამდენად ხართ მზად თქვენ ეხლა ამ სურვილების ასასრულებლად? მესამე, ბარიერები. ბარიერები, ანუ წინააღმდეგობები, შეიძლება ეს იყოს წყალქვეშა დინებების სახით, სიტუაცია, ადამიანები. ნახოთ, ბარიერები. მეოთხე, სურვილის ასრულება. სურვილის ასრულებაში თქვენი კმაყოფილება. რამდენად კმაყოფილი იქნებით თქვენ ამ სურვილის ასრულების მერე? ნახოთ. მეოთხე და მეხუთე, საბოლოო შედეგის დადგომა. ანუ ესე იგი, საბოლოო შედეგის დადგომა, სურვილის მიღწევა, ამ სურვილში თქვენი ყოფნა. რას მოგიტანთ ეს სურვილი, ხო? და მეექვსე, ტაროს რჩევა. რას მოგიტანთ ტარო? ესა. რას მოგიტანთ ეს სურვილი, ხო? ეს საბოლოო შედეგი მაინტერესებს. პირველი, თქვენ ეხლა თქვენი მენტალური მდგომარეობა, ნახოთ. თქვენი მენტალური მდგომარეობა. თქვენი მოგზაურობა ჩანს. მომენტიდან მომენტამდე. ნახეთ, რომ არისვენებთ, შეხედეთ. მაგრამ სამყაროს როგორ უყარხართ? ხელისგულზე გატარებთ პირდაპირ. არ გიმეტებთ დასაღუპად, არ გიმეტებთ. მაგრამ რა არის იცით, კოკა ყოველთვის წყალს არ მოიტანსო ხომ, გაგიგიათ, ასე რომ ფრთხილად იყავით. ფრთხილად იყავით, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ეთამაშებით, ასე ვთქვათ, ცხოვრებას ეთამაშებით და ყველაფერი, რასაც გთავაზობთ სამყარო, იცით რა არის, ყველაფერი კი არ უნდა მიიღოთ, ასე ვთქვათ, ჯერ უნდა დაფიქრდეთ, რამდენად არის ეს თქვენი, რამდენად გერგებათ, რამდენად მოიკიდებთ ამაზე ფეხს. რამდენად იგრძნობთ თავს კარგად ამ სიტუაციაში, ხო? მესამე ვნახოთ, არა, მეორეზედაც არ გადავსულა ჯერ, ერთიც ამით, პირველი. პირველი, თქვენი სრული ბედნიერებისთვის საჭიროა, რომ ეს რაღაც ერთი ეტაპი დასრულდეს. დაასრულეთ ეს რაღაცა, გაუგებრობა, დაწყნარდით, დამშვიდით, გაერკვიეთ. ერთი ფაზლი სჭირდება თქვენს ბედნიერებას, მაგრამ როდის იქნება ეს ერთი ფაზლი? მიაგნებთ კი? სავარაუდოდ მიაგნებთ. ვინც ეძებს, ის პოულობს კიდეც. მეორე, თქვენი სურვილები და თქვენი პოტენციალი, ანუ ენერგიები ამ სურვილების ასასრულებლად. ნახოთ. თქვენი სურვილები და თქვენი პოტენციალი, ანუ ენერგიები ამ სურვილების ასასრულებლად. მე მგონი საკუთარ თავს ატყუებთ, ხო? საკუთარ თავს ატყუებთ, თქვენ რაღაცა გონიათ, რომ შეგიძლიათ, მაგრამ ნუ რაღაცა ხდება. რაღაცა, აი, ცრუ ილუზიები გაქვთ თუ რაღაცა ცრუ მიზნები, რისთვისაც ეხლა არ ხართ მზად. ეხლა არ ხართ მზად. ნიღაბი, ნიღაბი, რომელიც იცინის, მაგრამ მისი მიღმა არის სხვა სახე. სხვა სახე, რომელიც რაღაც უშლის ხელს, აი ამ თქვენს წარმატებას, თქვენს ნაბიჯების გადადგმას და ასე შემდეგ. მესამე, ბარიერები, როგორ ხედავს ამ ბარიერებს, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს. აქ ჩანს როგორ სიტუაცია, იცით, როგორ ერთ ადგილზე რო ტკეპნის ადამიანი, ერთ ადგილს. რა წინსვლა უნდა იყოს იქ? ერთ ადგილს ტკეპნით და მორჩა. წინსვლა აქ არ ჩანს. მაინც და მაინც, იმიტომ რომ სიძარმაცესთან გვაქვს საქმე. ადამიანს, რომელსაც გონია, რომ რაღაცას აკეთებს და სინამდვილეში არც არაფერს არ აკეთებს.
თავისავს ატყუებს. სიზარმაცე, სტაგნაცია. Მესამე, მეოთხე, სურვილის ასრულებაში თქვენი კმაყოფილება. Სურვილის ასრულებაში თქვენი კმაყოფილება. Აქ ჩანს ნახეთ ესეთი სიტუაცია. ექვსიანი. Ექვსიანი ეს არის გზა, რომელსაც უნდა დაადგეთ თქვენ. Ძალიან გონივრულად. Კომპრომისია ეს არკანი. Ეს არკანი არის კომპრომისი. Თქვენ უნდა შეეგუოთ თქვენს წარსულს, რაც მომხდარა, თქვენს აწმყოს, რაც ხდება და გააგრძელოთ გზა. Სიყვარულით, მოთმინებით, მიტევებით. Აი ასეთნაირად. Გზა, რომელიც მიგიყვანთ თქვენი სურვილის ასრულებამდე. Მეოთხე, არა მეხუთე. Საბოლოო შედეგის დადგომა ნახოთ. Ცვლილებების პერიოდი. Ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, სერიოზული ცვლილებების პერიოდი თქვენ წარმოიდგინეთ. Როცა ბედის ბორბალი ტრიალებს, მოდით ნახოთ, საით ტრიალებს ბედის ბორბალი. Უკუღმა ხომ არ ტრიალებს, ან იქნებს წაღმა ტრიალებს. Ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ბორბალი, თავისი ტრიალბზრიალით. Რას მოგიტანთ თქვენ? Მეხუთე, ესე იგი საბოლოო შედეგის დადგომა. Როგორი შედეგი დადგება თქვენთვის? Აქ ჩანს, როგორ გითხრათ, ახალი ამბები, ახალი ინფორმაციები, ცდელობა. Ცდელობა დიდი ხელი შეშლის თქვენთვის. ხელი შემშლელი ფაქტორები. Ილუზიიდან უნდა გამოხვიდეთ. თქვენი მტერი რაც არის, ეს არის ილუზიები. Ცრუ ილუზიები, რომელსაც თქვენ ქმნით. Თქვენ ცხოვრებაში ეს არის მეორე პერიოდი, მეორე ეტაპი. Მეორე შანსი გეძლევათ ფაქტიურად, მეორე შანსი და ვნახოთ აბა ამ შანსის გამოყენების პერსპექტივა. Ისევ ტრანსფორმაცია ჩანს, ნახეთ, ტრანსფორმაცია, რომელიც ადამიანი გამოდის, როცა ადამიანი გამოდის ძილბურანიდან, რომ რეალობას თვალი გაუსწოროს, რომ სიცრუეში არ იყოს, გესმით, რასაც ცხოვრებას თავაზობს მას, რეალურად დაინახოს აი ეს და რაღაცა ფერად ფერებში არა. Აქ ჩანს ძლიერი ილუზია თქვენთვის და აგრეთვე ტრანსფორმაცია, რომ თქვენ გაიღვიძოთ და გამოხვიდეთ ამ ილუზიიდან. ეს არის აუცილებელი ფაქტორი თქვენთვის. Რას მოგიტანთ ტრანსფორმაცია? Ძლიერი ოცნება ჩანს. თქვენ იმყოფებით ფუჭ ოცნებაში. Რას მოგიტანთ ტრანსფორმაცია? მოგიტანთ სულიერ ზეიმს. Სამიანი, ციფრის სამიანი, რაღაცა იწყება. ბედნიერების სახით, რაღაცა მინიშნებები. Რომ იწყება თქვენ ცხოვრებაში აღმავლობის პერიოდი. ნახეთ. აღმავლობის პერიოდი, კი ბატონო. ჩვეულებრივ სტაგნაციას მოყვება აღმავლობა, ან დაღმავლობა. Ან დაღმავალი პერიოდი, მაგრამ ბედის ბორბალი, რომელიც ტრიალებს, აშკარად მოაქვს თქვენთვის აღმავლობა. ბედნიერება და კარგად ყოფნა და სიხარული, ნახეთ. აი ეს სამი არკანი. ბედის ბორბალს თქვენთვის მოაქვს სიხარული და სიხარული და ზეიმი. Და ღვთისმადლი, ნახეთ, რამხელა მადლი გადმოდის თქვენზე, შეხედეთ. Ეს თქვენ ხართ, რომელსაც უხარია, ძალიან ძალიან უხარია ეს ბედნიერება. Მაგრამ ეს ყველაფერი მას შემდეგ დადგება, როცა თქვენ გამოიღვიძებთ. Და გამოღვიძების კარტი სად არის? გამოღვიძება და ტრანსფორმაცია ერთად ჩანდა. Სად იყო ეს? ხო, აი ტრანსფორმაცია. ტრანსფორმაცია, გამოღვიძება. Ეს აუცილებელი ფაქტორია თქვენთვის. Ნახოთ ამ გამოგვიძებით რას დაინახავთ თქვენ. გრძელდება მოგზაურობა, მაგრამ ეხლა უკვე ნახეთ როგორი ბარიერები ჩანს. რაღაცა პერიოდი გაქვთ გავლილი უკვე, ბარიერებიანი პერიოდი,
და თქვენი მყოფებით აი აქ. ეს გაქვთ გასავლელი, მაგრამ სამაგეროდ მიაღწევთ აი ამას. თქვენს ჩანაფიქრს მიაღწევთ. თქვენი მყოფებით სადღაც აქ. ეს გავლილი გაქვთ უკვე ერთი, ორი ბარიერი და მიდიხართ ესე წინ, ეს არის ცხოვრების გზა. Და ეს არის თქვენი მიზანი, აი აქ. Ეხლა მე მაინტერესებს აი ამ მიზანს როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. როგორ ხედავს? ამოვიდა წარსულის არკანი. წარსული რჩება წარსულში. წარსულისგან თავისუფლდებით. მასზე ფიქრით. მასზე ფიქრით, ფიქრისგან თავისუფლდებით. ნახეთ, აი უშვებთ თქვენ ამ წარსულს თქვენგან. და ვნახოთ შემდეგ რა მოდის, როცა ამ წარსულს გაუშვებთ თქვენ. Ну, ეს არის უკვე გამოცდილი ადამიანის არკანი. ეს უკვე არის სიბრძნე, ჩემო კარგო, გამოცდილი არკანი, გამოცდილების არკანი, სიბრძნე, ოსტატი ფაქტიურად თქვენ იმხელა გამოცდილებას მიიღებთ, რომ ფაქტიურად უკვე დაოსტატდებით ცხოვრებაში, რაღაც აი ბევრი-ბევრი რაღაც ისეთი გაკვეთილები გეკნებათ, გავლილი, ცხოვრებისეული გაკვეთილები. ნახეთ, აქ ჩანს ორი ადამიანის ურთიერთობა თქვენ და ის. მაგრამ აქ მინდა რომ ფრთხილად იყოთ. რომელიღაც არის ყალბი. და საერთოდ ეს ურთიერთობა არის ყალბი. ფრთხილად იყავით. ადამიანი რომელიც გიცინით, მაგრამ სინამდვილეში სულაც არ არის ის, ვინც თქვენ გონიათ. თქვენი ბედნიერება, რომელსაც ელოდებით. აი ნახეთ, ბედნიერება, რომელიც თქვენკენ მოდის. ეს არის ძალიან მრავალმხრივი ბედნიერება. თვარე, ინტუიცია, განვითარებული ინტუიცია, სამყაროსთან ძალიან ახლოს დადგომა, წარმატება, აქ არის კრისტალი, მრავალმხრივი ნიჭი, მრავალმხრივი უნარები, სამყაროსთან დადგომა, მადლი, მადლი, რომელიც ენერგიის სახით მოდის თქვენზე. დიდი ნახტომი იქნება, წარმატების ნახტომი, ბედნიერებისკენ. ბედნიერებისკენ, მაგრამ ეს ბედნიერება უნდა შეიღირსოთ, უნდა გამოიყენოთ ძალიან ჭკვიანურად. თორემ ნახტომი ზევით და ისევ ჩახტომა ძალიან ერთდროულად არ მოხდეს, ხო? რაღაც დათკბით ამ ბედნიერებით, ასე ვთქვათ. ნახტომი იქნება წარმატებისკენ, იყავით სტაბილურად აქ და ეხლა მუდმივად ბედნიერი და მუდმივად წარმატებული ძალიან იშვიათად არის ადამიანი. დასტაბილურდით, მოკლედ, დასტაბილურდით, თქვენ თუ გაქვთ ეზოთერული ცოდნა, თქვენ ამას გაიგებთ, რასაც ვამბობ. მედიტაციების პრინციპით, მედიტაციების ტექნიკით, გაწონა სწორდით, ჰარმონიზირებაში მოდით და მიიღეთ აი ეს მადლი ღვთისა თქვენ ცხოვრებაში. და ესადეთ რომ ჰარმონიულად ჰარმონიზირება მოახდინოთ, რომ დიდხანს იყოთ აი ამ პალასაზე. მიხვდით ხო? ამ პალასაზე რომ დიდხანს იქნებით, თქვენ შექმნით რაღაც რაღაცეებს აი ამ წარმატებულ პალასაზე და მერე თუნდაც წავიდეს ეს პალასა, კი ბატონო, მერე ჩახდით ისევ, მაგრამ ის რაცაც შექმნით, ის დარჩება. მიხვდით ხო? ანუ რასაც გთავაზობთ სამყარო რაღაც ერთჯერადად ის გამოიყენეთ, ის საშუალება მიიღეთ სათქვენოდ, რაღაცა შექმენით. და თუნდაც აი ეს პირველ წყარო გაბრუნდეს უკან, თქვენ დაგრჩებათ ხელში აი ეს რაღაცა შექმნილ. შემდეგ სად ვართ? მეექვსე. ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა, მიაქციეთ ყურადღება ჯანმრთელობას. სულს და სულის ტაძარს, ანუ ჩვენს ორგანიზმს, ხო? მიაქციეთ ყურადღება თქვენს ორგანიზმს. მის ჯანმრთელობას, იმიტომ რომ საჭიროებს ენერგიების განახლებას. მედიტაციების ტექნიკა ყველაზე კარგი საშუალება. მედიტაციებს მიმართეთ, რომ გაიწმინდოს თქვენი სხეული აი რაღაცა ნეგატიური ენერგიებისგან. და აი მერიდიანები რომ ჰარმონიულად მუშაობდნენ,
energeticul arhebi ro harmoniulat mușaotren, amistui saciroa, moșvebis meditațiebi. Ghidirebuli meditațiebi, aris YouTube-is arhse asetim meditațiebis videoebi, dar mirevit masta gagetet, ovel trei ore treși, orgel treși, ertreu, ovel trei gagetet. Dar tu engantavi subtrebit, ai am șeboci lobisgan, am negativuri picrebisgan, am negativuri azrebisgan. Voi șorept asulze orgobit picrebs, dar dai trept momavlisgan, e jansari nabicebit ca sulas. Jansari nabicebis ca datgmas. Cați ona sordit, ahiturved pozitivuri energie vita chimilit, vela sta vela presmimart. Apatiet imadamienebs vinc gatsqeninat, vinc guli gatkinat, madloba utkharit mat, imito ro mati tsqalobit tken sheidzinet gamotsileba. Madloba mat. Am gashlidan shemizlia randomime arkani amovarchio, rogorc a iseti tsarmatebuli programa minda, ekhla shegidginot. 1 2 3 4 și patronul da aieseț hut redat am de neergani am ovidat cu entuis holo aies esari auzilebel se transformația romelic cu enu da gana hurțelot anu gagvizeba gamoi gvizet rachtebat cu ensirculiv gamoi gvizet cu enu da iot rogorț makurebeli cu enschorebași makurebeli de șoridan ucuret Șoridan ucuret tkven tschovrebas, vinarian tkven sirkuli, vinarian is adamianebi, zidac pikrobt, ra unda am adamianebs tkvengan, ra sitkhoven tkvengan, an ratom pikrobt matse, ra sitkhovt matgan. Ai parterši, vitom parterši sxetkhart da ucuret, ai am spektakls, romelšits tkven tamashobt, tkvens monatsileobt am spektaklse, magram am shemtkhovashi tkven iqavit parterši, tkven savsats chekhedet. Da, mat, kidev, vinți cu un circul trialeben, cu un schorebași. Schorebari se știe de spectacle. Cvenvart, sahiobeb. Vin rogov, tamașopt, vin rogov. Cu un schart, sahiobi. Am dit spectacle. Igavit, argim, sahiobi, igavit, cvianim, sahiobi, gonierim, sahiobi. Ai nahet esari programa Ravamazia. Nahet. Vedis borbali shuashi. Tsarmateba. Nahtomi. Aghmavali da daghmavali. Da gamoiqenet es shansi, kho gaxsot rats kitkharit amaze. Shegizlat gadaakhvidot video da amasan dakavshirebit kidev kuradghebit momisminet. Ეს გეძლევათ შანსი თქვენ წარმატების, დიდი წარმატების, დიდი ნახტომის წარმატებისკენ, მატერიალურ კეთილდღეობის. Და ეს უნდა გამოიყენოთ, ეს შანსი, რომ რაღაცა შექმნათ აქედან. Შეიძლება ეს პალასა წავიდეს, გაბრუნდეს უკან, მაგრამ თქვენ დაგრჩებათ აი ეს რაღაცა შექმნილი. ხო მიხვდით? Და აღარ იქნებით ისე დაზარალებული. Ოსტატი, ეს თქვენ ხართ ცხოვრების აი ამ გამოცდილებებით დაბრძენებული და დაჭკვიანებული. Da, cei iar arăbui ai am, sam caros mieri găgvetile vid. Bedis borbale. Saite trialeps, trialeps radkma unda, zahma trialeps, momavlistuis. Da muakus, didi siharuli, didi zarmateba, bedinireba, tkventuis. Aesaris ishuti argani, programa. Negrec odebuli programa, tkventuis. Დასკრინეთ შეინახეთ, რომ აი ამ პროგრამა მიმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო გაურკვევლობაში იმყოფები. ერთი წამით ვისაუბრეთ ჩვენ გაურკვევლობაში იმყოფებით, რა იქნება, რა მოხდება, როგორ მოხდება ორი თვის პროგნოზი ტაროსგან. Აი ეს არის სადღაც ორი თვის პროგნოზი. Ამ ორ თვეში მოხდება აი ეს რაღაც ცვლილებები. Da, amistuis iqavit mzat. Gamoxvadet tkveni madlireba videos kvemot daatskapet. Am madlirebas zalyan didi mishnoloba aks. Pirveli rikshi tkventvis.
რომ მოხდეს ენერგეტიკული გაცვლა გამოცოთ აროსა და თქვენ შორის. Am adlere bas didin mișnul bagust arostuisac, rogorc informații s gamghebistuis, așa cum tvat. Chemtvis, rogorc samotivațiot da daros arxis zarmateba ganvitarebistuis. Rač ieheba personalura daros gardis gashlis survelatvis shegaxsenet chems telefonis nomers 599 577 343. Vimeoreb 599 577 343. Damiregit, damimesidjet, davtkvat dros saati da tkventvis gavshalot daro. WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, sadats gnebalt. Sadats mogesurvebat, sadats upro khelsapreli ikneba tkventvis. Da upro, ravits, mosakherkhebeli, aso tkvat. Minda gisurot jamtveloba, bedinieroba, kargadgopna da khtvisparveloba konodet. Mă mulțumesc pentru